Kono kurob Star Wars-es da 15 Star FM-s akhal ambebs Levan Inasaridze gagatsnot sagamomshidobisa. Premier-ministri Georgi Kvirikashvili politikur partnerobs moutsodebs nebismieri sadavo saketkhi kholod koalitsiis shignit ganekhilon tsinaamdeg shemtkhovashi Kvirikashvili ambobs, rom rogorc kveqnis premier-ministri da koalitsiis lideri autsleblad ganakhortsielebs tsvlebebs. Premieri respublikelebsa da mretsolebs shoris gachenil dapirispireba spetsialuri ganzkhadebit gamoekhmaura Kvirikashvilis shepasebit politikurma dapirispirebam koalitsiashi sruliad miugebeli forma miixo. Premier-ministris mier dghes gavrtselebul ganzkhadebas koalitsiashi arsebul dapirispirebastan dakavshirebit garemos datsvis ministri gamoekhmaura, romelis respublikuri partiis tsevria Gigla Agulashvilis tkmit, am dapirispirebis detalebi am ganzkhadebamde da metmetes am ganzkhadebis shemdeg unda iqos ganxiluli koalitsiis shignitis. Akve ganmartebas aketebs sagarejo sarchanobis taobazets da atskhadebs rom zadaris gamoziebis qvela shekitvas gasces pasukhi. ჩემი აზრით კენჭები ნასროლია როგორც ერთი ისე მეორე პარტიის ბახში არ გამორიცხავ რომ ამ განცხადების შემდეგ ვინმეს ბახში უკვე ყვავილის თაიგულიც აღმოჩნდეს. ასე გამოეხმაურა ექსპერტის სოსოცის კარიშვილი პრემიერ-მინისტრ კვირიკაშვილის განცხადებას. ექსპერტის თქმით მისთვის მოულოდნელი იყო პრემიერ-მინისტრისგან მუქარისტონი. ცისკარიშვილი მიიჩნევს რომ რაც უფრო მალე დასრულდება გაუგებრობაში ჩართულ ადამიანთა კამათი, მათ მეტი შესაძლებლობა ექნებათ განაგრძონ საკუთარი ვალდებულებების შესრულება. Республикури партиის თავმჯდომარის ხათუნა სამნიძის შეფასებით კი პრემიერ-მინისტრის დღევანდელმა განცხადებამ გაურკვევლობა გამოიწვია როგორც სამნიძემ მედიასთან საუბრისას ბათუმში განაცხადა სწორედ ამიტომ ჩაინიშნა შეხვედრა პრემიერ-მინისტრთან რომელსაც პარტიის ფლებმოსილი პირები დაესწრებიან შეხვედრა შედგება დღესვე და ამისთვის ბათუმიდან თბილისში მივდივარ პრემიერ-მინისტრის დღევანდელი განცხადების შემდეგ შეიქმნა გაურკვევლობა ამ გაურკვევლობაში სიცხადის შესატანად რესპუბლიკელების წინადადებით პრემიერი ხვდება შეხვედრაზე საუბარი იქნება იმ შეკითხვებზე რომელიც დაგროვდა აღნიშნა სამნიძემ პრემიერ-მინისტრისა და რესპუბლიკური პარტიის ლიდერების შეხვედრა კი მთავრობის ადმინისტრაციაში დღეს 21 საათზეა ჩაინიშნა პრემიერმა ძალიან დელიკატური და ობიექტური განცხადება გააკეთა ასე ეხმაურება გიორგი კვირიკაშვილის დღევანდელ განცხადებას მისი ერთ-ერთი ადრესატი მრეწველთა ლიდერი გოგი თოფაძემ დღეებში პოლიციის საბჭოზე შევიკრიბებით და დანარჩენ თემებზე შემდეგ ვილაპარაკოთ განმარტა ბიზნესმენმა დღის ხამბები მოხალისეთა კორპუსმა ქავთარაძეების მრავალშვილიან ოჯახს დედის დღე მიულოცა. მოხალისეებმა ხუთი შვილის დედა საჩუქრები გადასცეს, როგორც ორგანიზაციაში აცხადებენ. მსგავსი აქციები მთელი დღის განმავლობაში გაგრძელდება და ისინი თბილისის მასშტაბით მარტოხელა და სოციალურად დაუცველ დედებსაც დაეხმარებიან. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს მეხანძრე მაშველებმა თბილისში გაბრიელ ბერის სახელობის მოხუცებულთა და უძლურთა სახლში მცხოვრებ ქალბატონებს დედის დღე მიულოცეს. მაშველები მოხუცთა სახლს მოულოდნელად ესტუმრნენ და მის ბინადრებს თაიგულები გადასცეს. უღრმეს მადლობას ვუხდით საგანგებო სიტუაციების მართვის სააგენტოს, კონკრეტულად მეხანძრე მაშველებს, რომლებიც მოვიდნენ დღეს, გაახარეს ჩვენი მოხუცები, თითოეულ მათგანის სახეზე და თვალებში იყო უდიდესი სიხარული და ბედნიერება, რადგან მათ იგრძნოთ თითოეულმა, რომ ისინი არიან საჭირო და ვიღაცას ახსოვთ. შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ თბილისის პოლიციის დეპარტამენტის დეტექტივების სამართველოს თანამშრომლებმა ჩატარებული ოპერატიულ საგამოძიებო ღონისძიების შედეგად ნარკოტიკული საშუალებისა და ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერებების უკანონო შეძენა შენახვისა და ქვეყანაში უკანონოდ შემოტანის ბრალდებით 69 წელს დაბადებული ქალი და 81 წელს დაბადებული წარსულში ნასამართლები მამაკაცი თბილისის საერთაშორისო აეროპორტში დააკავეს. ერთ-ერთი დაკავებულის პირადი ჩხრეკისას სხვადასხვა დასახელების ნარკოტიკი და ეგრეთ წოდებული ბიო ამოვიღეთ, რომელიც ბრალდებულებმა თურქეთში შეიძინეს და საქართველოში უკანონოდ შემოიტანეს. გამოძიება წინასწარი შეთანხმების ჯგუფის მიერ ახალი ფსიქოაქტიური ნივთიერების, დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალების უკანონო შეძენა შენახვის და საქართველოში უკანონოდ შემოტანის ფაქტზე მიმდინარეობს. მარიხუანას მოხმარების დეკრიმინალიზაციის ჩავარდნის შემდეგ ინიციატივის ავტორი გოგა ხაჩიძე საკონსტიტუციო სასამართლოში სარჩელის მომზადებასა და საკითხის განმეორებით კენჭის ხრაზე გატანას გეგმავს. პირველი მოსმენით მისაღებად კანონპროექტს მხოლოდ სამი ხმა დააკლდა. 21-ვე დეპუტატი, რომლებმაც ხმა წინააღმდეგ მისცეს, ქართული ოცნების წევრები არიან, თუმცა მმართველ კოალიციაში თანხმდებიან, რომ ქვეყნის ნარკოპოლიტიკას დახვეწა სჭირდება. მანანა კობახიძე ამბობს, რომ მარიხუანას მოხმარების დეკრიმინალიზაციას მხარს არ უჭერს. მოწევისათვის ადამიანები ციხეში არ უნდა მიდიოდნენ, ამ განცხადებას ნაციონალური მოძრაობის წევრი გიგი წერეთელი აკეთებს. ასკევს ახალ პოლიტიკურ ცენტრ გირცში აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს სარჩელი და გარდა ამისა განმეორებითი კენჭისყრა უკვირაში კიდევ დაინიშნება ამის უფლება მაქვს და მე დარწმუნებული ვარ რომ ორი კვირის შემდეგ კიდევ უფრო მომზადებულები შევხვდებით ამ საკითხს.
Regionul Ganitar Bisada Infrastructuri Samini sunt Hiskanon, Sparto, Maștabieni, Sam Informatio, Campania Dait, Oșehodrebi, Gegmeba, Sakartolos, Quella Regionși. Campania Sparglev și Piroli Sam Informatio, Oșehodra, Dușetis, Municipalitet și Chatarda, Regionul Ganitar Bisada Infrastructuri, Ministris, Modgile Tengis, Șergelașului, Sam Ministru, Sfățarul Madgin Leptanertat, Dușetis, Twitmartolo, Bisarul Madgin Lepsada, Adglobri Mosahleobas, Șehodra, Sakartolos, Canonim, Alantien, Regionul Bisesaheb Gaz. Საქართველოს განვითარების ფონდის საგარეო ურთიერთობათა ჯგუფის ხელმძღვანელი გიორგი რუხაძე აცხადებს, რომ ხელისუფლების პასიურობა ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლის დროულად მიღების პერსპექტივას საფრთხეს უქმნის, როგორც გიორგი რუხაძემ დღეს გამართულ პრესკონფერენციაზე განაცხადა. ევროპარლამენტის მარტის პლენარული სხდომის დღის წესრიგის მიხედვით, საქართველოს საკითხი საერთოდ არ განიხილება, ასევე ევროკავშირის საბჭო არ განიხილავს საქართველოსთვის სავიზო ლიბერალიზაციის მინიჭების საკითხს, რომელიც 17-18 მარტს შეიკრიბება. გიორგი რუხაძემ პრესკონფერენციაზე შესაბამისი დოკუმენტიც წარადგინა. Იგი ხელისუფლებას მოუწოდებს გააქტიუროს ლობისტური ნაბიჯები წინააღმდეგ შემთხვევაში დაპირებების ზაფხულში ევროზონასთან უვიზო მიმოსვლის თაობაზე, მხოლოდ დაპირებება დარჩება. ბრიუსელში მყოფი საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი მიხეილ ჯანელიძე მთელი დღის განმავლობაში ბელგიელ მაღალჩინოსნებს ხვდება, მათ შორის თავის ბელგიელ კოლეგასაც. საუბარი საქართველოს მიმართ ვიზა ლიბერალიზაციას, ასოცირების ხელშეკრულების იმპლემენტაციასა და ორ ქვეყანას შორის ურთიერთობებს შეეხება. გუშინ კი ქართველი მინისტრი ნატოს გენერალური მდივნის მოადგილეს ალექსანდრე ბერშბოულს შეხვდა და ეს, რომ ნატო საქართველოს კომისიის ხდომას და შეხვედრის მონაწილეებს საქართველოში მიმდინარე პროცესებზე, გახორციელებულ დემოკრატიულ რეფორმებსა და ოკუპირებულ რეგიონებში არსებულ ვითარებაზე ინფორმაცია მიეწოდა. საქართველოს შეიარაღებულ ძალებში ჰაუპტვახტები უქმდება. შესაბამისი საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი მთავრობას დასამტკიცებლად ხვალწარედგინება სამინისტროს. ერთ-ერთ ამოცანას პრაქტიკაში დღემდე არსებული ნაკლოვანებების აღმოფხვრა წარმოადგენს. სწორედ ამ ნაკლოვანებების რიგს მიეკუთვნება სამხედრო მოსამსახურის ჰაუპტვახტში მოთავსება. მნიშვნელოვანია, რომ ჰაუპტვახტში მოთავსება საკმაოდ მძიმე ჩარევაა პირისუფლებებში. ჯორჯენ ვოთერემ პაუერი დიდი ღომში წყალსადენზე მომხდარი დაზიანების გამო მოსახლეობისთვის მიყენებულ ზარალს მოკლე დროში შეისწავლის და სრულად აანასხაურებს, ვკითხულობთ კომპანიის მიერ გავრცელებულ განცხადებაში. ჯორჯენ ვოთერემ პაუერმა გუდვილის მდებარედ გადაუდებელი სამუშაოები უკვე დაასრულა და მიმდინარეობს წყალმომარაგების აღდგენის პროცესი. დიდი ღომში ჰიპერმარკეტ გუდვილის მდებარე ტერიტორიაზე გამთენიისას წყლის მილი გასკდა ძლიერი წნევის გამო მიწიდან ამოხეთქილმა წყალმა ახლო მდებარე საცხოვრებელი კორპუსების სადარბაზოები და სარდაფები დატბორა. დღეს East Point-ის მთავარ მოედანზე დაცული ტერიტორიების სააგენტოსა და ტრიპექსის ჯგუფის წევრებს შორის ურთიერთთანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. მემორანდუმის ფარგლებში დაგეგმილი სტარტაპ პროგრამა ტრიპექსის სავაჭრო ნიშნის დამკვიდრებითა და მობილური აპლიკაციის მეშვეობით დაცულ ტერიტორიებზე ხეების დარგვის კამპანიებსა და გამწვანების აქციებში კერძო პირებისა და ორგანიზაციების აქტიურ ჩართვას ისახავს. მიზნად წარწერა სტარტაპი ტრიპექსის დარგე ხე და ტრიპექსის ლოგო 3 მარტიდან სავაჭრო ცენტრ East Point-ში სხვადასხვა პროდუქციაზე გამოჩნდება. ახლა კი უცხოეთი. თურქეთის სამხრეთ-აღმოსავლეთში პოლიციასა და ქურთებს შორის დღეს მორიგი შეტაკება მოხდა. დაკავებულია 33 ადამიანი, რომლებიც ქალაქ დიარბაქირში გამართულ საპროტესტო აქციაზე გამოვიდნენ. პოლიცია მათ წინააღმდეგ წყლის ჭავლი გამოიყენა. უკვე რამდენიმე თვეა ქურთები ქვეყნის არმიის მიერ დაწყებულ სპეცოპერაციას პერიოდული აქციებით აპროტესტებენ. პარალელურად ქვეყნის პრემიერ-მინისტრმა ქურთების პოლიტიკურ პარტიას, რომელიც სიდიდით მესამე ოპოზიციური ძალაა ქვეყანაში, ტერორისტებთან თანამშრომლობასა და არეულობის მცდელობაში დასდო ბრალი. ასეთი ამ დროისთვის განვითარებული მოვლენები, თუმცა სანამ დაგემშვიდობებოდეთ, გავიგოთ რა ხდება საზღვარგარეთ. თეკლა კოჭოხიძე დეტალურად ისაუბრებს. თეკლა მოგესალმები. საღამშვიდობის ლევან. ამერიკის შეერთებული შტატების პოლიტიკური ბრძოლა რუსეთთან დღის აქტუალური თემაა. პენტაგონი მოსკოვის სამხედრო აქტივობის ისტორიული მაქსიმუმის შესახებ იუწყება, ხოლო თეთრი სახლის ლიდერი კრემლის წინააღმდეგ დაწესებული სანქციების კიდევ ერთი წლით გახანგრძლივებას აანონსებს. მსოფლიო ლიდერები საუბრობენ სირიის ცეცხლის შეწყვეტის რეჟიმის დარღვევის შესახებ რუსეთის მხრიდან, რის გამოც შეგვიძლია თამამად ვთქვათ, რომ ოფიციალური მოსკოვი და მისი სამხედრო ქმედება სხვადასხვა ფლანგზე კვლავ მსოფლიო მედიის განხილვის თემაა. პარალელურად აქტუალურია თურქეთში მიმდინარე მოვლენებიც. ქვეყნის სამხრეთ ნაწილში ხელისუფლება კვლავ ქურთებს ებრძვის, ხოლო თურქი ჟურნალისტების გათავისუფლების წინააღმდეგ პრეზიდენტი ერდოღანი გამოდის. გარდა ამისა, დღის მნიშვნელოვანი საკითხია გაეროს სანქციები ჩრდილოეთ კორეის წინააღმდეგაც, რის პასუხადაც ფხენიან მას ზღვაში მოკლე რადიუსზე მოქმედი ჭურვები გაუშვა. ამ და სხვა მოვლენებზე უფრო დეტალურად ჩვენი მაყურებელი საერთაშორისო გამოშვებაში მოისმეს ლევან. დიდი მადლობა თეკლა, აი ასეთი გახლავთ 20-ში მიმდინარე მოვლენები. მე კი დიდ მადლობას მოგახსენებთ ყურადღებისთვის.